ბოლო დღეს ვალაპარებთ მე და ჩემი და საჭმელებს. ეს სპაგეტი. სპაგეტი კარგია, ხო? კი, ძალიან მიყვარს. დიდად ჩვენ არ გვიყვარს ესეთები. ჰოთ-დოგი. ჰოთ-დოგი არ გამისინდავს არასდროს და წარმოდგენა არ მაქვს როგორ გემოქრება, ასე რომ მეექვსეს დავაყენებ ჰოთ-დოგს. შემდეგი. ეს შაურმა ხო? ეს შაურმა არ იქნება, იმიტომ რომ ლობიო უდევს. ლობიანი უფრო კარგი იქნებოდა შაურმა. ლობიანი უფრო კარგი იქნებოდა შაურმა არ ყოფილიყო, ხო? დადი მეცხრეზე. არა, მეცხრე ამაზე უარესები ამოვა. დავა. აუ ეს რა არის? ბრინჯანის სუპი რა. მეცხრე. არა, მერვე შანსი არ არის. ჩინერები საყვარელ საჭმელებს, ანუ აზიარულ ჩინელებს რატო უყვართ, ხო? შემწვარი. ო, სენდვიჩი ნამდვილია 4 4 4. სენდვიჩი. აუ, მისამის დავსვი, არა უშავს. ეს აუ, ეს კარგია სხვათა შორის, მაგრამ ეს უფრო ჩინელებს მოეწონებოდათ. რა რა დავაყენოთ? ამაზე უარესი ამოვა რომ მეოთხეს დავაყენოთ. სუპი რა, სუპია წარმოიდგინოთ, სუპია, ოღონდ ქათმის. ხო, ქათმის სუპი. ხო, ქათმის სუპი რა. ბარკალი. ო, პელმენი, პელმენზე გიждები, მაგრამ პელმენზე რო გიждები, ამაზე კარგი შეიძლება მოიდეს. აი ბურგერს ვერ ვოდები, ასე რომ რა ვქნათ? მეცხრე. სად გავუშვათ? აუ, არ ვიცი. კაი, მეორეზე გავუშვი. მეორე ვეჭვრი და ბურგერს ველოდები. ეგაა. მოდი ეს მე გამ. არა, შანსი არაა. მეცხრე. რაღაცა მეცხრე. ოკეი. ესა, შანსი არ არის სუპი. იდი. ო, პრიო რა! ზუსტად ამისთვის ვნახავდით პირველ ადგილს. შეიძლება ბურგერისთვის ინახავ. პირველი. ბურგერი არ ამოვიდა სამწუხაროდ, მაგრამ კარგია, ეს უფრო. ხვდები, დავალაგეთ ჩვენი აი ესეთი უმაგრესი რაღაცა. 10. ხო. და აი უკვე ანუ მე აი უფრო პირველ ანუ რამოდენიმე ადგილას ხო რა ვიცი. მოკლედ ამას პირველი, მეორე, ამის მესამე, ფართოს გავაკეთებთ, ამას მეორეზე გავაკეთებთ. მაქსიმე დაიმსჯობე, დაიმშვიდობე. დაილაიქეთ, გამოიწერეთ ვიდეო. მართლა რა გამოიწერეთ. ხო რა, ცოტა ფოლოვერსი 100,000 ლაიქზე კარგად. ესეთ ვიდეოს დავუბრუნდებთ სხვა რამეზე. ნახვამდის.